მოგესალმებით. მინდა ჩვენი პოზიცია გაგიზიაროთ საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებულ საკითხებზე. მოგეხსენებათ, მიდის მსჯელობა ამ თემაზე პარლამენტში. ვფიქრობ, დღეს საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთაც ყველამ იცის, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები გაყალბდა. მიუხედავად არჩევნების ტოტალური გაყალბებისა, ქართულმა ოცნებამ 3%-ზე ნაკლები მაინც ვერ დაგვიწერა ჩვენ. არჩევნების ამგვარმა გაყალბებამ ქვეყანაში გამოიწვია ძალიან მწვავე პოლიტიკური კრიზისი. ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის ქვეყნების წარმომადგენლები იძულებული გახდნენ, თქვენ ყველას გახსოვთ, ჩართულიყვნენ ამ კრიზისის განმუხტვაში. დაიწყო შეხვედრები და მოლაპარაკებები ელჩების და ევროკავშირის წარმომადგენლების მონაწილეობით. ხაზგასმიდა აღნიშნავ და თქვენ ეს ძალიან კარგად გახსოვთ, რომ ჩვენი პარტია ამ მოლაპარაკებებში მონაწილეობდა როგორც დამოუკიდებელი პოლიტიკური ძალა. მთავარი გამყალბებლის ირაკლი კობახიძის და მისი დამწყები ასისტენტის, ვინმე შალვა პაპუაშვილის განცხადებები თითქოს პატრიოტთა ალიანსი არ მონაწილეობდა ელჩებთან და ევროკავშირის წარმომადგენლებთან მოლაპარაკებებში, ეს არის უბრალოდ ტყუილი და ძალიან სამარცხვინო ტყუილი ხაზგასმით, მინდა ეს აღვნიშნო. დამწყები ასისტენტია ეს ბატონი შალვა, რომელიც არავინ იცის საიდან მოვიდა და როგორ აღმოცენდა საქართველოს პარლამენტში. საერთოდ არავინ არ არის და მას არ აქვს აი ამ ტიპის ტყუილის ტირაჟირების უფლება. კვლავ მინდა აღვნიშნო, რომ დღეისათვის ერთადერთი პარტია, რომელმაც უარი თქვა გაყალბების გამო, უარი თქვა პარლამენტში შესვლაზე და რომლის განცხადებაც აი ამას დააკვირდით, ქართულმა ოცნებამ სასწრაფოდ დააკმაყოფილა და მოგვიხსნა ჩვენ უფლებამოსილებები. ეს ვართ ჩვენ, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი. თუმცაღა ჩვენი პარტიის წევრობაზე უარი თქვა და ჩვენი სიით პარლამენტში აღმოჩნდა მაგალითად ფრიდონ ინჯია. თქვენ აკვირდებით, რომ ჩვენ საერთოდ არ გვახასიათებს პატრიოტთა ალიანსის გუნდიდან წასულ ადამიანებზე საუბარი, მაგრამ როგორ ჩანს, როდესაც წითელი ხაზები იკვეთება, საჭიროა გამოხმაურება და დღეს სწორედ მე იძულებული ვარ გამოვეხმაურო ირაკლი კობახიძის და ფრიდონ ინჯიას ქმედებებს. ჩვენ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ვაკვირდებოდით მთელი ამ თვეების განმავლობაში პროცესს და თუ თქვენ მიაქციეთ ყურადღება, მე არ ჩამიტარებია ბრიფინგები და არავითარი კომენტარი არ გამიკეთებია პარლამენტში მიმდინარე პროცესებზე. მაგრამ კაფეოდ უნდა ვთქვა, დღეს პარლამენტში შესვლის დღიდან ფრიდონ ინჯია აღმოჩნდა კობახიძის სრულ მორჩილებაში. აი ჩემთვის ეს არის ძალზე სამწუხარო. პარლამენტში შესვლის დღიდან ფრიდონ ინჯია კობახიძის დავალებით ხან ირიბად, ხან პირდაპირ აცხადებს, რომ თურმე ჩვენს ქვეყანაში არჩევნები არ გაყალბებულა. აი ამგვარ უპრინციპობას და ღალატს მე ნამდვილად არ ველოდი ფრიდონ ინჯიასგან. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ SMS გზავნილი და სხვათა შორის ძალიან ბევრი ასეთი SMS გზავნილი გვაქვს, სადაც ბატონი ფრიდონ ინჯია ძალიან ღელავდა და განიცდიდა ეს ჩანს ამ SMS-იდან, როგორ ყალბდებოდა არჩევნები სამეგრელოს რეგიონში და როგორ იქცეოდა ქართული ოცნების სხვადასხვა სტრუქტურა, მათ შორის ძალოვანი სტრუქტურები. აი ხა ეს არის მხოლოდ ვინაიდან საქმიანი და საარჩევნო შტაბის მასალა, იმიტომ გაცნობთ მე ამ გზავნილს, რომელიც ადასტურებს რა მძიმე ვითარება იყო სამეგრელოში და ეს ფრიდონ ინჯიას გამოგზავნილი SMS-ია, სადაც წერია, რომ 31 ოქტომბერია, სხვათა შორის 2020 წლის არჩევნების დღეა, სადაც წერია, რომ დილის 10 საათზე აბაშის აუდიტის სამსახურის უფროსი ზვია ცომაია და კეთილმოწყობის სამსახურის უფროსის მოადგილე კოტე არველაძე პირდაპირ ქუჩაში დგანან და ამ მომრჩევლებს აძლევენ ფულს, კონკრეტულად მე-11 უბანზე. სისხლის სამართლის დანაშაულზე აქ საუბარ.
იმიტომ რომ ამომრჩევლის მოსყიდვა, რაზეც აქ არის საუბარი, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. მოგეხსენებათ, პარლამენტში მუშაობს ეგრეთ წოდებული კომისია გაყალბებასთან დაკავშირებით, ხო? და მე მოუწოდებ ბატონ ფრიდონს ეს SMS-ი. და კიდე არაერთი ასეთი SMS-ია გამყალბებელ კობახიძესთან ერთად განიხილოს ამ საგამოძიებო კომისიის ფარგლებში და თუ სურვილი ექნება, ნამდვილად არ დავზარდები, რომ კიდევ სხვა SMS-ები გაუგზავნო, სადაც საუბრობს იმაზე ბატონი ფრიდონ ინჯია, ქართული ოცნება და სუსი როგორ ერევა სამეგრელოს არჩევნებში და როგორ აყალბებს ამარჩევნებს. ირაკლი კობახიძე არჩევნების მთავარი გამყალბებელი. მან გადასარევად იცის, რომ ჩვენს პარტიას ეკუთვნის წევრი საარჩევნო კომისიებში. მაგრამ ახლა უნდა რომ ეს წევრი წაგვართვას ჩვენ. რაშიც ირაკლი კობახიძე აშკარად ცდილობს ფრიდონ ინჯიას გამოყენებას. ჩემთვის კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს, ეს ძალზედ სამწუხაროა და მე სიმართლე გითხრათ, იძულებული რომ არ ვიყო და ვალდებული, სულ არ მსიამოვნებს ამ თემაზე საუბარი. ფრიდონ ინჯიას კარგად უნდა ესმოდეს, რომ მას არანაირ შემთხვევაში და არანაირი გარიგების პირობებში არ ეკუთვნის წევრი საარჩევნო კომისიებში. ჩვენ ფლობთ ინფორმაციას და ვიცით, რა დისკუსია მიდის საპარლამენტო ჯგუფის საქმიანობის ფორმატში და რა დისკუსია მიდის საპარლამენტო თათბირებსა და შეხვედრებზე და ვიცით, რომ ბატონი ფრიდონი სამწუხაროდ იჩენს სიწუწკეს და ცდილობს მიისაკუთროს ჩვენი პარტიის, ანუ პატრიოტთა ალიანსის კუთვნილი წევრი საარჩევნო კომისიაში. მართალია საჯარო განცხადებებში ბატონი ფრიდონი აღნიშნავს, რომ ის პატრიოტთა ალიანსის წევრის წართმევისთვის კი არ იბრძვის, არამედ თურმე საკუთარი წევრი უნდა რომ ყავდეს საარჩევნო კომისიებში. მაგრამ ბატონ ფრიდონს გადასარევად უნდა ესმოდეს, რომ მას არ ეკუთვნის საარჩევნო კომისიებში წევრი. და როცა ითხოვს იმას, რაც არ ეკუთვნის, ესე იგი მიდის იმაზე, რომ ეს წევრი ჩვენ წაგვართვან პატრიოტთა ალიანს, რაც ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ არის კანონის და კონსტიტუციის უხეში დარღვევა. საარჩევნო კომისიებში წევრი ეკუთვნის იმ პარტიას, რომელმაც მიიღო სრულფასოვანი მონაწილეობა არჩევნებში და თუნდაც გაყალბებული არჩევნების პირობებში გადალახა ბარიერი. აი ეს არის ჩაწერილი პრეზიდენტ მიშელის შეთანხმებაშიც და არავინ არ მოგატყუოთ, რომ იქ სხვა რამ წერია. სამწუხაროა, რომ ბატონი ფრიდონი პარლამენტში აღმოჩნდა იმ ფუნქციით, რომ მან შეასრულოს კობახიძის დავალებები, ეს ძალზედ სამწუხაროა და ეს პროცესი მეტყველებს ამ მეათე მოწვევის პარლამენტის და პარლამენტში არსებული ვითარების არაჯანსაღობაზე. აი არაჯანსაღი მდგომარეობაა დღეს საქართველოს პარლამენტში, რაზეც ეს მანიპულაციები, რაც ხდება, კაფიოდ მეტყველებს. მე მინდა უთხრა ბატონ კობახიძეს, ბევრი პოლიტიკოსი გვახსოვს ჩვენ, რომელიც ზოგი ღრუბელ-ღრუბელ დაფრინავდა და ზოგი კიდე ღრუბლებზე მაღლა იყო. და მათ ეგონათ, რომ ეს ყველაფერი ასე გაგრძელდებოდა. არ გაგრძელდება ესე. დიდი ხანია ბატონმა კობახიძემ, არჩევნების მთავარმა გამყალბებელმა, გადააბიჯა ყველა ზღვარს და ყველა წითელი ხაზი გადაკვეთა. და ასეთი ქმედებები დაუშველი არჩება ხოლმე და ასეთი ტიპის პოლიტიკოსები ძალიან მალეტოვებენ პოლიტიკას მერე. ეს მინდა უწინასწარმეტყველო მე ბატონ კობახიძეს, რომ ის მალე აღარ იქნება პოლიტიკაში და მერე უნდა ილოცოს იმაზე, რომ მემუარების წერა სახში მოუწიოს და არა სხვაგან, მაგალითად ციხეში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და თუ გაქვთ შეკითხვები, შემიძლია გიპასუხოთ. ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვთქვით, განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში, რომ არსებობს შეთანხმება იმასთან დაკავშირებით, რომ სააკაშვილი დააბრუნოს საქართველოში. მე ამაზე ჩემს საავტორო გადაცემებშიც ვსაუბრობ.
და ეს არის პროცესი, რომელიც ჩვენი ინფორმაციით უკვე შეთანხმებული. ამას წინ უძღვის სტრასბურგის სასამართლოში სააკაშვილის მხრიდან სარჩელების შეტანა, ხო, მოგეხსენებათ, შეიტანა მან ორ საკითხთან დაკავშირებით საჩივარი. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ სააკაშვილის ამერიკელი პატრონები შეთანხმებული არიან ქართულ ოცნებასთან, იმასთან დაკავშირებით, რომ ის დააბრუნონ საქართველოში, მაგრამ ეს იყოს შეფუთული. დღეს ქართული ოცნება ფიქრობს იმაზე, როგორ შეიფუთოს ეს საკითხი. სააკაშვილს რამდენიმე ბრალი აქვს წაყენებული, საქართველოში ჩამოსვლის შემთხვევაში ის უნდა დააკავონ, მთელი რიგი პროცედურებია გათვალისწინებული. მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ კოჰაბიტაციის ერთგული ქართული ოცნება დაკავებულია ერთადერთი რამით. როგორ დარჩეს თავად და ნაცმოძრაობა, როგორ გადაინაწილონ მართველობა და ხელისუფლება. ამითია დაკავებული. დაბრუნდეს. თუ დაბრუნდება, ჩვენ ვიცით, როგორ ვიმოქმედოთ. ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად კონკრეტული გეგმა ამასთან დაკავშირებით. მაგრამ აქ საუბარი იმაზეა, რომ ეს დაბრუნება კავშირშია შეთანხმებასთან, შეთანხმებულია ეს ქართულ ოცნებას და სააკაშვილის პატრონებს შორის. და ქართული ოცნება ცდილობს შეფუთოს ახლა ეს საკითხი, რომ რამენაირად შემოაპაროს ჩვენ საზოგადოებას. სისხლის სამართლის დამნაშავეები, რომლებსაც დანაშაული აქვთ ჩადენილი ამ ქვეყანაში, უნდა ისჯებოდნენ ჩვენი კანონმდებლობით და ჩვენ ვნახეთ, რომ ქართულმა ოცნებამ არ დასაჯა დამნაშავეები. აი, მათ შორის ბატონ ადეიშვილს, რომელსაც ცოტა ხნის წინ შეუწყვით ეს მოქალაქეობა, ესეც ქართულ ოცნებასთან შეთანხმებით მოხდა. და მას რამდენიმე ბრალი აქვს წაყენებული. და სხვათა შორის კობა დავითაშვილის საქმეზეც კონკრეტული განაჩენია მის მიმართ გამოტანილი. მაგრამ რა, ვინმე აპირებს მის დაკავებას და მისი გაყვანა საქართველოდან, მისთვის მოქალაქეობის შეწყვეტა, მე პირდაპირ ვამბობ, ეს მოხდა ქართულ ოცნებასთან შეთანხმებით, ქართული ოცნების მონაწილეობით. ამიტომ ჩვენ უნდა გამოვფხიზლდეთ, მე მინდა საზოგადოებას მიმართო, ყველა უნდა გამოვფხიზლდეთ და პროცესს ნათლად უნდა შევხედოთ. მეგობრებო, ნუღარ მოვიტყუებთ თავს. ქართული ოცნება ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ჩვენ ხედავთ, რომ საბედისწერო ნაბიჯებს დგამს ამ ქვეყნისთვის. საბედისწერო და ზიანის მომტან ნაბიჯებს. და ჩვენ უნდა გავერთიანდეთ, ჯანსაღად მოაზროვნე პატრიოტული საზოგადოება და ვიმოქმედოთ იმისათვის, რომ შეიცვალოს ეს მახინჯი სისტემა ქვეყანაში და პატრიოტთა ალიანსი სწორედ ამას აპირებს. არავითარ კავშირში ეს არ არის ერთ. რაც შეეხება დასჯას, რა თქმა უნდა, კობახიძის მიზანია, რომ პატრიოტთა ალიანსი სამაგალითოდ დასაჯოს. ის ამას აკეთებს მთელი ამ წლების განმავლობაში. მაგრამ ვინც ცდილობს, რომ უსამართლოდ დაგსაჯოთ თქვენ მაგალითად, ის თვითონ დაიჯება აუცილებლად. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, საერთოდ საარჩევნო კომისიებში პარტიას ყავდეს თუ არა წევრი, ეს დაკავშირებულია ერთადერთ მთავარ ფაქტორთან. პარტიამ უნდა მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში სრულფასოვანი და გადალახოს ბარიერი. აი, როდესაც გადალახავს ბარიერს პარტია, თუნდაც გაყალბებული არჩევნების პირობებში, მას ეკუთვნის წევრი ცესკოში, ეკუთვნის. აი, მაქვს ახლა საჯარო კომუნიკაცია. არ მინდა ვისაუბრო მე არც ერთი სხვა პარტიის შანსებზე და მინდა მხოლოდ ერთი კომენტარი გავაკეთო, რომ ნუ გვეშინია ჩვენ ახალი პარტიების დაბადების და აღმოცენების. მე ვატყობ, რომ საქართველოს პოლიტიკურ კლასს ეს ახასიათებს, ეს ფობია, ყველა თავს ესხმის
ახლა შექმნილ პარტიას. ჩვენ არ განვეკუთვნებით პარტიათა იმ კატეგორიას, რომლებიც შეშინებული და გაბრაზებული ხდებიან ახალი პარტიების დაფუძნებას. დაფუძნდეს ეს პარტიები, მოსინჯონ ძალები პოლიტიკაში, ბევრს ადვილი გონია პარტიის შექმნა და პარტიის შექმნა, არჩევნებში მონაწილეობა და პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობა საერთოდ. ეს ძალიან რთული პროცესია, მაგრამ მე მაგალითად საერთოდ არა ვარ შიშით და სიბრაზით განწყობილი. თუნდაც ბატონი ვასაძის პარტიის მიმართ კარგად ვიცნობ ლევან ვასაძეს, ხაზგასმით აღვნიშნავ, რომ ჩვენ არავით არის საუბრები, აი ბევრი მეკითხებოდა რამე საუბარი ხო არ არის თქვენს პარტნიორობაზე. არ გქონია და არც გეგმავთ სიმართლე გითხრათ, მაგრამ თუ კი ვინმე შექმნის პარტიას, რომელსაც აქვს სურვილი მონაწილეობა მიიღოს ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში, მე ამას მივესალმები. არ მინდა სხვა პარტიებზე საუბარი, მაგრამ ვილაპარაკებ სხვა დროს. იკაკო როგორ კარგად შე? გადაგიწერთ. გადაგიწერთ. ნორჩი უკვე. რა კარგად ხო ხო.